ბიკოტის უღელტეხილი ამ დრომდე ჩაკეტილია ეს უღელტეხილზე გადაადგილების სრულად შეჩერების პირველი შემთხვევა. საავტომობილო მოძრაობის აკრძალვის მიზეზი ჩუმათელეთი ხევის მონაკვეთია, სადაც მეწყრული პროცესების გააქტიურების საშიშროება. სატრანსპორტო მოძრაობა შემოვლითი გზით, ანუ გომის საჩხერე ზესტაფონის მხრიდან არის დასაშვები, ისიც მხოლოდ მსუბუქი ავტომობილებისთვის. თურქეთიდან და თურქეთისკენ მოძრავი ტრაილერებისთვის კი ალტერნატიული მარშრუტია შეთავაზებული, რასაც მძღოლები აპროტესტებენ. ბიკოტის უღელტეხილის გახსნის დრო გაურკვეველია. გეოტექნიკური დასკვნების შემდეგ უკვე შესაბამისი საპროექტო გადაწყვეტილება იქნება მიღებული, თუ როგორ უნდა გაგრძელდეს აღნიშნული მონაკვეთში სამშენებლო სამუშაოები. უკვე მეორე დღეა მეწყრული პროცესების განვითარების საშიშროების გამო რიკოტის უღელტეხილი მთლიანად ჩაკეტილია. აქ ნებისმიერი სახის ავტოტრანსპორტის გადაადგილება აკრძალულია. ჩუმათელეთი ხევის მონაკვეთის მშენებლობის პროცესში საზედამხედველო კომპანიის წარმომადგენლებმა მეწყერის განვითარების რისკები დაინახეს. შესაბამისად მშენებელ კომპანიასა და საავტომობილო გზების დეპარტამენტს პრევენციულად სამუშაოების შეჩერება მოსთხოვეს. ახლა სპეციალისტები, გეოტექნიკოსები, გეოლოგები და ინჟინრები სწავლობენ რელიეფს. როგორც გზების დეპარტამენტში აცხადებენ, პირველადი დასკვნა სავარაუდოდ დღესვე დაიდება და სწორედ ამის შემდეგ გადაწყდება, როგორ მოხდება ფერდის გამაგრება, რისკების მოხსნა და ზოგადად, როგორ გაგრძელდება სამუშაოები ადგილზე. აღნიშნული მონაკვეთი ძალიან სიახლოვესა არსებულ გზასთან და გადაწყდა დროებით დაგვეკეტა, მიმდინარეობს შესაბამისი შესწავლა და შესაბამისი შესწავლის შემდეგ უკვე დაიდება შესაბამისი გეგმა, თუ რა უნდა გავაკეთოთ და რაც შეიძლება მალე აღვადგინოთ სატრანსპორტო საშუალებების მოძრაობა. თუ კი იმ აუცილებელ ზომებს არ მივმართავთ, რომლებსაც ახლა ვახორციელებთ, სიტუაცია საშიში იქნება. ჩვენ ახლა ვცდილობთ ყველაფერი კონტროლის ქვეშ მოვაქციოთ. ჩვენ ბევრ კვლევას ვატარებთ, გეოლოგიურ გამოძიებას, რაში ართული არიან საერთაშორისო ექსპერტები. ვცდილობთ ყველა საკითხი, რაც შეიძლება მალე მოვაგვაროთ. ვცდილობთ ვიზდუნოთ ქვეყნის ეკონომიკაზე, რომ თქვენმა ქვეყანამ არ იზარალოს. 24 საათია რეჟიმში ვმუშაობთ, რათა გამოსავალი მოვძებნოთ და მივმართოთ ყველა აუცილებელ ზომას რისკის შესამცირებლად. ეს საკმაოდ რთული რაიონია, რადგან ერთ მხარეს არის მდინარე, მეორე მხარეს კი მთა. ჩვენ ვიცით, რომ ეს არის მთავარი გზა, რომელიც ქვეყნის დასავლეთს აღმოსავლეთთან აკავშირებს და მას დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორც სამხედრო, ისე ეკონომიკური თვალსაზრისით. ახლა ვმუშაობთ გზის უსაფრთხოების სანარჩუნებლად. მივუყვებით გზას, ვამონტაჟებთ შესაბამის ნიშნებს და ვახორციელებთ მეწყერ საშიში ზონების მონიტორინგს. კიდევ ერთი ნაბიჯია გეოლოგიური კომპანიის მოწვევა დაუყოვნებლივი გამოძიების ჩასატარებლად. ახლა ისინი ზემოთ მუშაობენ. როგორც კი მათ ექნებათ შედეგი, ფიქრობთ ჩვენ მივიღებთ გამოსავალს. მესამე ეტაპზე უნდა მოვაშოროთ, გადავიტანოთ ფხვიერი მასის ნაწილი, რომ ზემოდან დატვირთვა შევამციროთ, რათა შემცირდეს რისკი. ფიქრობ, ჩვენი დამსაქმებლის მხრიდან გზის გადაკეტვის გადაწყვეტილება არის აბსოლუტურად აუცილებელი და სწორი. ჩვენ ვერ გავრისკავთ. სურამის შესასვლელთან საპატრულო პოლიციის ეკიპაჟია მობილიზებული, რომელიც დასავლეთისკენ მიმავალ მძღოლებს შემოვლითი გზის მიმართულებით ამისამართებს. რიკოტის ცენტრალური მაგისტრალის ნაცვლად მოქალაქეებს გადაადგილება გომის საჩხერე ჭიათურა ზესტაფონის მონაკვეთზე შეუძლიათ, თუმცა დაშვებულია მხოლოდ მსუბუქი ავტომობილების მოძრაობა. რაც შეეხება სატვირთოებს, სოფელ არგვეთთან სპეციალურად მოწყობილ სადგომზე ასობით ტრაილერია გაჩერებული. როგორც სატვირთოების მძღოლები ამბობენ, მათ არ აქვთ ინფორმაცია კიდევ რამდენ ხანს მოუწევთ აქტკომა. თურქეთიდან მოვდივართ, ორი დღეა გაჩერებულები ვართ. გზა დაკეტილია, ინფორმაცია არ გვაქვს, არ ვიცი რამდენი ხანი მოგვიწევს აქ ყოფნა. მინსკში მივდივართ. უკვე 3 დღეა აქ ვართ, არ ვიცი რამდენი დღე მოგვიწევს გაჩერება. არავინ გვეუბნება რამდენ ხანს მოგვიწევს აქ ყოფნა. გზაზე რა სახის პრობლემაა? მძღოლი ვარ, ბაქოში მივდივართ. თბილისის სენაკილეს ელიძის გზაზე მოძრაობის აკრძალვის გამო თურქეთის მიმართულებით და პირიქით მოძრავ სატრანსპორტო საშუალებებს საზღურის კვეთა კარწახისა და ვალეს გავლით შეეძლებათ. როგორც შემოსავლების სამსახურში აცხადებენ, საქართველოს მასშტაბით ყველა საბაჟო გამშვები პუნქტი სრული დატვირთვით ჩვეულ რეჟიმში მუშაობს. გაზრდილი საერთაშორისო ტვირთბრუნვის უწყვეტობის უზრუნველყოფის მიზნით თურქეთის მიმართულებით და პირიქით მოძრავ ავტოსატრანსპორტო საშუალებების მფლობელებისთვის, დანიშნულების ქვეყნების მიმართულებით, საზღვრის კვეთის პროცედურების განხორციელებისთვის, ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის საბაჟო დეპარტამენტის მიერ შეთავაზებულ იქნა სარფის საბაჟო გამშვები პუნქტის ალტერნატიული მარშრუტი საბაჟო გამშვები პუნქტების კარწახისა და ვალეს გავლით. აქვე აღნიშნავთ, რომ საქართველოს მასშტაბით ყველა საბაჟო გამშვები პუნქტი სრული დატვირთვით ჩვეულ რეჟიმში მუშაობს. რიკოტის საუღელტეხილო გზის ჩუმათელეთი ხევის მონაკვეთს ჩინური კომპანია აშენებს.
تورمت كيلومتريان إكزيس مشينة بلوبيز غير بولبا سامس أوتداد مليون لارام دجدبا شو متلتي خويس موناك واتيس مشينة بلوباس مسوبليو بانك إدا أوروبيس ساينوستيسيو بانكيا بينانسبس كزا تشويدمتي خيديس غاندا سامي كويرابيس كان شدكبا